სტუდია. მოგესალმებით პატივცემულ რადიო მსმენელებო, ჟურნალისტი გიორგი ჩოკოშვილი. თავდაპირველად უნდა შეგახსენოთ, რომ ამ პერიოდში, ამ დღეებში 21 ოქტომბრამდე ჩვენ მუშაობთ განსხვავებული რეჟიმით და ორშაბათს, ოთხშაბათს და პარასკევს მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს უთმობთ ხოლმე მიკროფონს და თქვენ ზარებსაც ვერ ვრთავთ ეთერში. დღეს ჩვეულებრივ რეჟიმში ვიმუშავებთ, დღეს თქვენს გექნებათ საშუალება ჩაგვერთოთ გადაცემის მსვლელობაში. თემა ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან აქტუალური და საინტერესო დღევანდელი ჩვენი საუბრისა, ეს გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები. ბავშვები და მოზარდები. ამ თემაზე თქვენთან სასაუბროდ მოვიწვიეთ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე სახელისუფლო სტრუქტურების წარმომადგენლები და ერთგვარად სხვადასხვა ნაწილებად იყოფა, ამიტომ ჩვენი გადაცემა თავდაპირველად სიტყვას გადავცემთ არასამთავრობო სექტორს, წარმოგიდგენთ მათ ქალბატონი ირინა ინასარიძე, ასოციაცია ანიკას დამფუძვბენელი და ხელმძღვანელი და ბატონი გიორგი დემეტრაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია პირველი ნაბიჯის დღის ცენტრის ხელმძღვანელი. შემდეგ კი სიტყვა გადაეცემათ უკვე ქალბატონ მაგული შაღაშვილს, გაეროს ბავშვთა ფონდის კონსულტანტს შეზღუდული შესაძლებლობების საკითხებში და ქალბატონ ბუჩუკურს, სოციალური მომსახურების სააგენტოს სოციალური პროგრამების სამმართველოს უფროს. ასე რომ საუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე და მოზარდებზე, იმ პრობლემებზე, რაც მათთან არის დაკავშირებული, მათთვის სერვისების მიწოდებასთან არის დაკავშირებული და როგორც გითხარით, თავდაპირველად ჯერ ქალბატონ ირინას და ბატონ გიორგის დაუთმობთ მიკროფონს, რა ხდება არასამთავრობო სექტორში, როგორ ხართ ჩართული ამ პროცესში, რითი ხართ დაკავებული, ქალბატონმა ირინამ დაიწყო საუბარი. მოგესალმებით. ქალბატონინა, ვინაიდან ეთერში ჩართვის საშუალებას ვაძლევთ დღეს მსმენელებს, ტელეფონების ნომრებს შეგახსენებთ ჩვენ ძვირფასო რადიო მსმენელებო, თუ სურვილი გექნებათ, რომ სტუმრებს შეკითხვები დაუსვათ 240 91 92 და 240 92 92 ტელეფონები ჩართულია, ახლა გისმენთ ქალბატონინა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს, ჩვენს მსმენელს, მადლობას გიხდით, რომ ეს თემა წამოწიეთ დღეს და აქ ვიმყოფებით. არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების უფლებების საკითხებზე მუშაობთ და მათ შორის სერვისებსაც ვახორციელებთ, არ გვიწევს მარტივ გარემოში ცხოვრება, ესე ვთქვათ. და მუდმივად ვართ დამატებითი თანხების მოძიების პროცესში, მუდმივად ვართ ადვოკატირების პროცესში სახელმწიფო სტრუქტურებთან, რომ გაუმჯობესდეს სერვისი, ან ახალი სერვისები დაინერგოს, სოციალური სერვისები და მოკლედ ერთი სიტყვით მოდუმების საშუალება არ გვაქვს. ამ ეტაპზე მე როგორც ვიცი ვსაუბრობ დღის ცენტრებთან დაკავშირებით, ასოციაცია ანიკა 2006 წლიდან ახორციელებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების და ახალგაზრდებისთვის დღის ცენტრის მომსახურების სერვისს. ახალგაზრდები რომელ წლამდე? 18-მდე? ანუ არის დღის ცენტრი არის 18-მდე და 18 პლუსი. 18 შემდეგ. კი, 18 პლუსი. ჩვენი ორგანიზაცია ორივე ასაკობრივი ჯგუფისთვის ახორციელებს დღის ცენტრის პროგრამას. მინდა ვთქვა, რომ არა დამატებითი თანხები, მინდა გითხრათ, რომ ძალიან გართულდებოდა ისეთი ხარისხის სერვისის მიწოდება, რასაც ეხლა ჩვენ ვაკეთებთ. ერთ სივრცეში, როდესაც ჩვენ სახლიდან მოგვყავს ბავშვი იქნება თუ ახალგაზრდა პირი, სახლიდან მოგვყავს და ერთ სივრცეში იღებენ ყველა საჭირო სერვისს. ესეც ყველა სერვისი არის მის ინდივიდუალურ საჭიროებაზე მორგებული, ანუ ერთ ბავშვს თუ ჭირდება სიტყვაზე დამატებით მეტყველების თერაპია, მეორე ჭირდება ფიზიოთერაპია, ანუ ყველა ბავშვი მისთვის საჭირო სერვისს იღებს. აი ამ ეტაპზე ვართ მზად და ეს მოხდა იმიტომ, რომ ფედერაცია გადავარჩენოთ ბავშვების საქართველოს წარმომადგენლობა დაგვიდგა გვერდში და გრანტი გვაქვს მათგან მიღებული და რა სპეციალისტიც არსებობს საქართველოში, ყველა გვყავს და რომელიც მუდმივად არ გვყავს საჭიროების მიხედვით ვიწვევთ და ისევ ახორციელებლად ვაწვდით ბავშვებს სერვისს.
აი რომ დამთავრდება პროექტი, მერე რა იქნება არ ვიცი. მოდით უფრო პრაგმატულები ვიყოთ და ჩვენ მსმენელებს, ვისაც დაინტერესებს ეს მომსახურება და ეს სერვისი, როგორ გიკავშირდებიან და როგორ ხვდებიან თქვენთან ამ ცენტრში? იცით რა არის, ვინც მიმართავს სააგენტოს და ეს სახელმწიფო პროგრამის ნაწილია, მინდა ვთქვა და საკმაოდ კარგი პროგრამაა და აუცილებელი ამ ეტაპზე საქართველოსთვის. ამაზე მაშინ ხალბატონ მაიას თქო შემდეგ იტყვის კი. ანუ მიდის სოციალური მომსახურების სააგენტოში და იღებს ვაუჩერს, სააგენტოს აქვს დღის ცენტრების რეესტრი, ანუ ჩამონათვალი და თავისი საცხოვრებელი უბნის მიხედვით ირჩევს მშობელი თუ თავად ბენეფიციარი, რომელ დღის ცენტრს მიმართოს. ჩვენ მაგალითად გეოგრაფიული არეალი შემოსაზღვრული გვაქვს, რადგან ერთი ადაპტირებული მიკროავტობუსი ყავს და ვერ ვახერხებთ, რომ მთელი თბილისის მასშტაბით ამ ტრანსპორტმა იაროს. ამიტომ გლდანი ნაძალადების რაიონს ემსახურება ასოციაცია ანიკა. თუმცა არიან მშობლები, რომლებიც თავად უზრუნველყოფენ ბავშვების ცენტრში მოყვანა-წაყვანას, ამ შემთხვევაში უკვე გეოგრაფიული არეალი აღარ არის მაინც და მაინც, მაგრამ ესეთი შეიძლება 1-2 ბავშვი იყოს მხოლოდ. ასე გიგე. გიორგი ჩავთოთ. გიორგი, უკვე წარგადგინეთ პირველი ნაბიჯის დღის ცენტრის ხელმძღვანელი ხართ თქვენ, არასამთავრობო ორგანიზაცია პირველი ნაბიჯი, ხო? თქვენ ცენტრს გითხარით. ჯერ რა კი გეოგრაფია დავამთავრეთ აქ, თქვენ სათხართ სამდებაროს თქვენი ცენტრი და როგორ ემსახურებით? მოგესალმებით, მოგესალმებით მსმენელებს. ჩვენი ლოკაცია არის დიღომი. ჩვენი ორგანიზაცია სხვადასხვა სერვისებს ახორციელებს, მაგრამ დიღმის მასივი თუ სოფელი დიღომი თუ სამი დიღომი. დიღმის მასივში ლუბლიანას ქუჩაზე, ლუბლიანას 21B არის ჩვენი ასეთი ლოკაციის მიმართულება. მეც რო გავაგზელო ირინას აზრი, თვითონ სერვისი ყველაზე მნიშვნელოვანი სერვისია ჩვენი გადასახედიდან ამ ეტაპზე. შეზღუდული შეძლებს მქონე ბავშვებისთვის 18 წლამდე. ჩვენი შეზღუდულია 18-მდე. დიახ, 18, ანუ 6-დან 18 წლამდეა. და ირინამ გითხრა რომ ჩვენ 18 ზევითაც გვაქვს. დიახ, და აი ნელ-ნელა მოვყვებით მოკლედ ჩვენ სფეროში რა ხდება. განსხვავება მაგალითად კიდევ ერთი რაც არის დღის ცენტრებს შორის, ანუ რითიც ჩვენი დღის ცენტრი განსხვავდება სხვებისგან, არის რომ ჩვენ ავირჩიეთ კიდევ უფრო სპეციფიკური მიმართულება, ჩვენ ვემსახურებით მძიმე და ღრმა შეზღუდული შეძლებლობის მქონე პირებს. ანუ ესენი არიან ის ბავშვები, რომლითაც იმდენად რთული მდგომარეობა აქვს ამ ეტაპზე, რომ მათ ვერც სხვა დღის ცენტრები, ვერც სკოლები და ვერც ბაღები ვერ მიიღებენ. ანუ რო შევხედოთ სიტუაციას, ან როგორი გვაქვს ახლა, ხო, საქართველოში. ანუ როგორც თქვით, ამ სფეროში არის სხვადასხვა საჭიროებები და შესაბამისად არის სხვადასხვა სერვისები. და ჩვენ ავირჩიეთ ნიშა, რომელიც ვერ ვიტყვი ძალიან ბევრია, მაგრამ ამბობთ რომ ერთ-ერთი ასევე ძალიან საჭირო ამ ეტაპზე, ხო, თუმცა და ამაზე ძალიან კაი იქნება თუ გავაგზავნოთ რატო არის ეს და რატო ხდება ეს ჩვენთვის ეს ძალიან აქტუალური თემა იქნება. და მოთხოვნა უფრო მეტია? აი ნახეთ ეგეც ვერ აკმაყოფილებთ ყველას? ესეც რა რითი არის მნიშვნელოვანი. ეს კონტინგენტი კიდე ერთი სირთულე რაც არის ის რომ ესე არ ჩანან. წარმოიდგინეთ ჩვენ ყავს ახლა მშობლები, რომლებიც ჩვენ ნამდე მოვიდნენ, იმიტომ რომ ან შემთხვევით სხვა მშობელმა ნახა, ან აი ეს გადაცემაც მინდა რომ გამოვიყენო ყველა იმ მშობლისთვის, ვინც გვისმენს, ვინც ცადა სხვადასხვა ადგილზე ბავშვის მიყვანა და ყველგან უარი უთხრეს, ჩვენ ვამბობთ, რომ თუ არის ესეთი სიტუაცია, დაუკავშირდნენ, ჩვენ ვართ ის ცენტრი, ვინც მათ მივიღებთ. ანუ ესეც სირთულეა, წარმოიდგინეთ, თქვენ ხართ მშობელი, ბაღში მიხედით, ვერ მოგემსახურენ, სკოლაში მიხედით, ვერ მოგემსახურენ, შეიძლება იყოს დღის ცენტრი ცადე, თუმცა იშვიათია. როცა ბევრჯერ გეუნებიან არას ჩერდები. ხო ხდებით? ამ შემთხვევაში თან სახელმწიფოსაც უჭირს მე დანახვა ესეთი სპეციფიკის ბავშვების და ესე გამოდის ხოლმე რომ არიან ბავშვები, მაგრამ ამ ეტაპზე არის 36 ბავშვი, 52 ბავშვის მიღება შეგვიძლია და აი სირთულე ზუსტად მაგიც არის, რომ იმიტომ რომ არ ჩანან ჭყალებში თქვა და არ არიან აქტიურები, ვერ ხედავთ ვერც ჩვენ, ვერც სახელმწიფო ვერ ხედავს, არიან ასევე ბავშვები, რომლებსაც როგორ გითხრათ, ამ სახელმწიფო სისტემასაც არ ენახვებიან, რა მხრივ იცით, რომ მაგალითად თუ არის გარკვეული შესაძლებლობა, შეგვიძლია რომ გამოხვიდე, ხო, დარეგისტრირდე, ხო, ანუ პენსიას მიიღო, ნენელა დაგინახოს სახელმწიფომ, რომ ნახოს, რომ აი შენ რაღაც საჭიროებები გაქვს, ხო? ამაზე სამწუხაროდ ჯერ კიდე სტიგმაც მუშაობს იმ მხრივ, რომ თუ ამ ოჯახში არიან კიდე სხვა ბავშვებიც ხანდახან არის ხოლმე, რომ მალავენ. იმის გამო რომ რაღაც არ მოხდეს. ამ ყველა მშობელსაც გვინდათ რომ უთხრათ, რომ ეს არ არის გამოსავალი, დაგვენახეთ, მოგვეხმარეთ, პირველ რიგში სახელმწიფოს დაენახეთ, რომ ხართ და ჩვენს მეტი შანსი გვექნება იმისი, რომ მათ მივეხმაროთ და სფეროთ წინ წავწიოთ. ირინას ნაწილი რომ გავაგზავნოთ, აი
ეხლა ძალიან აქტუალური არის ეს თემა, რა არის ეს დღის ცენტრები, რაში გვჭირდება და ასე შემდეგ, ხო? 2003-ში მაგალითად ეს პირობითად რა ვიყოთ. მოდით რაში გვჭირდება ახსენეთ, თავდაპირველად ირინომ გითხრა რომ გრანტი მივიღებთო ასევე ერთ-ერთი კოალიციისგან, ხო? და თქვენ რითი არსებობთ? ესეც გითხარით. კარგი კითხვა. ესეთ რა გადავხედავთ ამ სოციალური სერვისების განვითარების ისტორიას, ხო? უმრავლესობა ეს სერვისი დაიწყო გარედან, ას გულისხმობ რა, აი მაგალითად იგივე ირინა, ხო? არიან სხვა მშობლებიც, რომელთაც იმიტომ რომ სერვისები არ იყო, დაიწყეს თვითონ სერვისების მოგონება, მინიმუმ თავისი ბავშვისთვის რაღაცის შეცვლისთვის კი. პირველი ნაბიჯის შექმნის ისტორია ცოტა განსხვავებულია იმ მხრივ, რომ იყო ესეთი დიდი ინსტიტუცია, იცით რომ იყო დიდი ინსტიტუცია ხო ბავშვთა სახლები და ასე შემდეგ რომლის მართვაც ყოველთვის ძალიან რთულია და მაგალითად ჩვენი შექმნის მიზეზი ის იყო რომ ერთ-ერთ ინსტიტუციაში ძალიან რთული სიტუაცია იყო ვერ შეცვლიდი იქ ვერაფერს და შესაბამისად უბრალოდ ამ იდეით დაინტერესებულმა ხალხმა შექმნა ეს ორგანიზაცია და თავიდანვე ავირჩიეთ სპეციფიკად ეს მძიმე და ღრმა ამ ეტაპს დაფინანსების წყაროებს რაც შეეხება რაღაც ეტაპზე დაახლოებით 2006-დან იყო მე მგონი ნელ-ნელა სახელმწიფო ჩაერთო ამ დღის ცენტრების დაფინანსების საკითხში რა ძალიან მნიშვნელოვანია. სახელმწიფო გრანტი ქვია ამას? არა, პროგრამა არის, ჩვეულებრივ სახელმწიფო პროგრამა არის. კი, დღის ცენტრის სერვისების წარმომადგენლები ვახორციელებთ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ სახელმწიფო დაფინანსება და თანამონაწილეობა რო არ იყოს, არაფერი არ იქნებოდა. მით უმეტეს ეხლა, როდესაც ვითარდებდა, როდესაც თავიდან იწყებ, მაშინ ბევრი გეხმარება, მაგრამ უკვე 5-6 წელი რომ მუშაობ, ბევრი უკვე გეუბნება, რომ სადამდე ვიყო შენთან კარგად იყავი, რაღაცა სხვა მონახე. შესაბამისად, ჩვენ ეხლა ესეთ მდგომარეობაში ვართ, რომ ანუ მაგალითად დღეს რო ვთქვათ როგორი შეიძლება რომ იყოს სერვისი უკვე ვართ ასე ვთქვათ ორგანიზაციები რომელსაც ვიცით როგორი უნდა იყოს სერვისი მეტიც ამ ეტაპზე ორგანიზაციები იმაზე მეცაც ხედავთ და იმაზე მეტის გაკეთებად შეგვიძლია ვიდრე ზოგადად შეიძლება რომ აკვეს სახელმწიფო და პრინციპში ეს ცუდიც არ არის ხო ანუ ჩვენ ბევრი რაღაცის მოცდა შეგვიძლია მაგალითად ირინა შეუძლია ბევრი პროგრამა მოცადოს ნახოს რა მუშაობს რა არ მუშაობს და თქვას რომ საბოლოოდ აი საქართველოში ეს კარგად მუშაობს გიორგი მოკლედ ხომ არ ეტყოდი ჩვენს მსმენელებსაც რა სწავლობთ რა სერვისები გაქვთ რა თქმა უნდა მაგალითად როგორც თქვით ძალიან სპეციფიურია თქვენი კიდე ერთი პროგრამა რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და აქაც მონაწილეობს სახელმწიფო ეს არის ადრეული ჩარევის პროგრამა რომელიც მანამდე არ არსებობდა და ის რომ მშობლებს მინდა უთხრა ყველა იმ მშობელს ვინც ეხა გვისმენს რითი არის ეს პროგრამა მნიშვნელოვანი რომ აქ აუცილებელი არ არის რომ რაიმე სახის უკვე სტატუსი გქონდეთ შეზღუდული შესაძლებლობების თუ რაიმე სახის სირთულეები აქ უკვე ბავშვთა ამჩნევთ აი მაგალითად მეტყველებასთან დაკავშირებული სირთულეებია ხო მაგალითად 3 წლის ვარ 4 წლის ვარ და ჯერ კიდე არ ვლაპარაკობ ხო კი ბატონო არის ეს შემთხვევა არის ესეთ რაღაცებს კი და ბებიების გასაგონად მინდა ვთქვა რომ კი შეიძლება მამამისიც არ ლაპარაკობდა ესე ხო ანუ შეიძლება ბიძამისიც ესე არ ლაპარაკობდა ეს შეიძლება მაგრამ დავიზღვიოთ თავი იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენ სფეროში დრო ჩვენს წინააღმდეგ მუშაობს ანუ რაც უფრო გვიან ერთვები შენ რაიმე სახის აქტივობებში რომელიც გეხმარება რომ სრულფასოვანი წევრი იყო საზოგადოების მით უფრო გაგვიჭირდება მე რეაბილიტაცია ამიტომ არის ადრეული განვითარების პროგრამა რომელიც ეხმარება ნებისმიერ ბავშვს რომელსაც გარკვეული სირთულეები აქვს იმისთვის რომ არ ჩამორჩეს თავის ბუნებრივ განვითარებას და გააგრძელოს. კიდე ერთი პროგრამის ხელმძღვანელი ახლა რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ბინაზე მოვლის პროგრამა. ეს კიდე უფრო საჭირო პროგრამაა იმ მხრივ რომ წარმოიდგინეთ ჩვენ მემსახურებით მძიმე და ღრმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებს დღის ცენტრში, მაგრამ არიან ბავშვების კატეგორია რომელიც ვერ მოდის კი. იმიტომ რომ მაგალითად იმდენად მძიმე მდგომარეობაა რომ წევხარ მინჯაჭული ხარ საწოლსა და სამისოდ სპეციალისტები ყავთ მას სპეციფიური მოვაჭირდება. რა თქმა უნდა ჩვენ სპეციალისტები რას ვამბობთ ხო ანუ აი ეხლა რა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ არის რომ ირინას ორგანიზაცია, ჩემ ორგანიზაცია, სხვა ორგანიზაციებში დაგვიგროვდა ცოდნა ისეთი რომელიც მანამდე არ ქონია. აი 90-იანებში არ ქონია. აი ოკუპაციური თერაპევტი რა იყო არ ვიცოდით. მეტყველების თერაპევტის სპეციფიკა რა იყო არ ვიცოდით, ხო ხდებით? ეხლა ნელ-ნელა გვიგროვდება ის ცოდნა, რითიც ვამბობთ რომ ეს სერვისები შეიძლება რომ დაიძრას. და ვამბობთ იმასაც ყველა მშობელს იმას ვეუბნებით რომ აპრიორი როცა რაღაც სირთულეები გექნება ამას არავინ არ გასწავლის. მაგრამ აი ბანალური ამბავი რა ვიყოთ ხო ჩვენ ახლა ჭამა ჩვენთვის არავის არ უსწავლებია ჩვენ თვითონ ვისწავლეთ ხო მაგრამ არიან ბავშვების კატეგორია რომელსაც თუ სწორად არ მიუდგები და არ მიეხმარები ჭამას თავისით ვერ ისწავლის ხო ხდებით და ამას ტოვებენ ხოლმე მშობლები და ეს ანა პატარა აჭმევენ მაგრამ აი 22 წლის რო არის და ჭამა რო არის ის ხო აი ისე ბავშვს რო ეძახის ხო ანუ ესეთი ტექნიკური პრობლემები არის შესაბამისად აი ეს ჩვენი ორგანიზაციები ესე ვავსებთ ამ ნიშას და ვამბობთ რომ ჩვენ გვაქვს სპეციალური სერვისები და გამოცდილება რომლით
რომლითაც ამ სფეროში შეგვიძლია რომ ოჯახების და ბინაზე მოვუძით რამდენ იყავთ ასეთი ბინაზე მოვლაში ამ ეტაპზე 30 ბავშვი ზოგადად პროგრამაში 40 ბავშვია ჩართული ჩვენ 30 ჩვენ ახლა 30 ოჯახს ვემსახურებთ კი თუმცა კიდე შეიძლება რომ მეტიც მივიღოთ ანუ აქაც ეგ სირთულეა თუ გაქვთ შესაძლებლობა რა თქმა უნდა და ესეთ რაღაცა რომ თუ აქაც დაინახებიან ოჯახების სახელმწიფო საწინააღმდეგოც დაინახავს საჭიროებას იმისი რომ ეს პროგრამა არის კიდევ უფრო გასავითარებელი იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ყველა ამ ოჯახში ყველა დედა არის მიჯაჭვული თავის ბავშვს იმ სახლში იმიტომ ვერ ტოვებს. ბუნებრივია, კი ბატონო. შესაბამისად, ეს პროგრამა საშუალო მაგალითად გვაქვს ესეთ მომსახურება, ხო, მომვლელები ყავს, სპეციალისტები მიდიან, მინიმუმ შენ ამ პროგრამაში ერთი დღე გაქვს იმისთვის, რომ წახვიდე შენ საქმეს მიხედა. უბრალოდ დაისვენო, ამის უფლებაც ხო აქვს შობას. წარმოიდგინე, ჩემი სპეციალისტი მივა, იქ იქნება ბავშვთან და შენ შეგეძლება რომ შენ საქმეს მიხედა. იცი როგორ ბანალურ რაღაცებზე ელაპარაკი. სტომატოლოგთან შეგიძლია რომ წახვიდე. სადღაც შეგიძლია რომ წახვიდე, რასაც ვერ აკეთებ. იმიტომ რომ სულ ბავშვთა. გიორგი და ქალწულიანი ისიც უნდა უთხრათ ჩვენს მსმენელებს, აი ეს საინტერესო სერვისები თვითონ არ მინდა პაციენტი გამოვიყენო, მაგრამ ვინც მომხმარებელი აი მათთვის რა თანხებთან არის დაკავშირებული. ამ ეტაპზე ორივე ორგანიზაცია თუ ეს ადამიანები ჩართულები არიან სახელმწიფო პროგრამებში და მათ აქვს გარკვეული დაფინანსების ჩვენ მათ არაფერს არ ვხდები. უფასოა მათ. უფასო. იმიტომ რომ აქ ასე ხაზგასმაც არ გვინდა ხოლმე მაგრამ გიორგი მისე თქვა ეთქვა პაციენტებიც გყავთ ხო? აი ნახეთ როგორ რაღაცა არის. კი, როდესაც გარკვეული სერვისი უკვე შევსებული ან ვაუჩერი არ აქვს და ოჯახს აქვს შესაძლებლობა იმისი, რომ თვითონ შეისყიდოს რაიმე სახის მომსახურება, ამის პრობლემა არ არის. უბრალოდ უმრავლესობა ჩვენი ბენეფიციარების თქვენს გაქვთ ამის საშუალება იურიდიული რომ ფასიანი იურიდიულის და ადამიანური რესურსებიც, ანუ ყველა ჩვენ იმასაც ხვდებით, რომ 30 ბავშვი თბილისში ეს ძალიან ცოტა ციფრია ხო ხვდებით და შეიძლება იყოს სხვებიც, უბრალოდ ამ ეტაპზე არ ჩანან. აი იგი არ ვიცი, მაია ელაპარაკეს თორემ აი ბაზებში ესე ვერ ვიტყვით რომ ძალიან ბევრი ადამიანია დვინაზე მოლაში თორე აი დღის ცენტრების სფეროში რომელიც უკვე კაი ხანია მუშაობს და ესე გავრცელდა ესე ხო იმიტომ რომ ესე რეკლამებს ვერ ნახავთ ხარ ჩვენ არ გვაქვს მაგდენი რესურსი რომ ესე და ეს გადაცემაც აი იმიტომ სვამას ლაპარაკობთ თქვენ შანსი მოგვეცით რომ ეს თემა დაუძრათ რა ზოგადად ვამბობთ ან მარტო ჩვენზე არ ვამბობთ ხო ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია დაფინანსების ნაწილში კი ახლა გვაქვს ბევრი სირთულეები იმისი რომ სახელმწიფოს თანამონაწილეობა არის, მაგრამ აი როგორც ირინამ თქვა, რო არ გქონდეს ცალკე დამატებითი მხარდაჭერის აქტივობები ტექნიკურად ამ სერვისის მხარისხზე ვერ გავაკეთებ. გიორგი, მსმენელი გველოდება, მოდი მისი კითხვა მოვისმინოთ. ალო, გისმენთ? მოგესალმებით და გოგი მივესალმებით გესტუმარს და სტუმარმა ბრძანა რომ ეს მშობლები ემალებაო და არ არიან აქტიურიო და მე პირიქით მგონია სახელმწიფო ემალება პასუხისმგებლობას და კარგი არ აწკეთება მაგრამ აი მაინტერესებს აი სპეციალისტები უმაღლესი განათლებით არიან მაგ ვინც მუშაობს ანაზღაურება მაინტერესებს რამდენი აქვს და სხვა დანარჩენი ბავშვებისთვის დღის ცენტრები აი ვისი მშობლებით მუშაობს და არ აქვს იმის საშუალება რომ თქვა მიიყვანონ კერძო სკოლებში და გახანგრძლივებულში დატოვონ და სამუშაოს მერე მიაკითხო აი დანარჩენი ბავშვებისთვის თუ არის პერსპექტივაში რამე ესეთი. გასაგები დიდი მადლობა. გიპასუხებენ ჩვენი სტუმრები. ოღონდ თქვენის ნებართვით უკვე ითქვა დღევანდელ გადაცემაში და მეც ვიტყვი ამას რომ საქმე ისაა რომ სახელმწიფო კი არ ემალება მართლა იმალებიან ზოგადად ამ ორგანიზაციებისაც ის ბავშვები და მშობლები არაჩენენ მათ ვინაიდან უკვე ითქვა ეს სიტყვა სტიგმატიზაციას აქვს სამშობლოში ადგილი ხო? გიორგი და ქალწულიანი კი ბატონო სანამ არ დამოვიწყო. ქალწულიანი კი ბატონო ძალიან. მოკლედ პირველ რიგში დღის ცენტრი, მინდა ვთქვა რომ დღის ცენტრი არ არის ადგილი, რომელიც სკოლას ჩაანაცვლებს. თუ ბავშვი უნდა წავიდეს სკოლაში, უნდა წავიდეს. ის რომ მშობელი მუშაობს და დღის ცენტრი კარგი გამოსავლები, სხვათა შორის დღის ცენტრი აძლევს ოჯახებს საშუალებას, რომ დასაქმდნენ. ეს კარგი საშუალებაა მშობლისთვის, რომ დატოვოს დღის ცენტრში და თვითონ დასაქმდეს, მაგრამ აქ ბავშვის უფლებები ირღვევა, ბავშვის განათლების უფლება ირღვევა. ანუ პრიორიტეტი არის ჩვენთვისაც და ყველასთვის განათლება. ანუ განათლება არ უნდა ჩაანაცვლოს დღის ცენტრმა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და სხვათა შორის ახლა ჩვენ ორგანიზაციამ ახალი პროექტი დაიწყო და ზუსტად პილოტირება მიდის პერსონალური ასისტენტების პროექტი. ეს საქართველოსთვის ინოვაციურია, ჯერ მსგავსი ასისტენტები არ ყავდა საქართველოს, ეხლაც ჩვენ ყავს გრანტის ფარგლებში, მაგრამ გრანტი რო დამთავრდება, მე რას ვიზავთ უკვე არ ვიცით, იმიტომ რომ სახელმწიფო ფიქრობს, რომ ეს ძალიან ძვირია და ჯერ ვერ აიღებს თავის თავზე და სავარაუდოდ დაველოდებით ის კადრი, რომლებიც მოვამზადეთ პერსონალურ ასისტენტებს
ვეცდებათ რომ არ დავკარგოთ, შევეცდებით რომ ის ადამიანები მოვუძებნოთ, რომლებსაც გადახდა შეეძლებათ. შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უნდა იყოს გამოკვეთილი განათლებას არ ანაცვლებს დღის ცენტრი. კი ბატონო და გიორგი, თქვენ უკვე ბრძანეთ იმის თაობაზე, რომ სპეციალისტები უკვე არიან მომზადებული და რაც ქალბატონმა დასვა შეკითხვა უმაღლესი განათლება ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება არც იყოს აუცილებელი უმაღლესი განათლება ზოგიერთ სპეციალობაზე, ხო? მაგრამ მთავარი კვალიფიკაცია აქვს ათანადო თუ არა? ნამდვილად. უმრავლესი ჩვენი თანამშრომლები ვინც არიან ყველა დღის ცენტრში ვინც არიან, კი მათ უმაღლესი განათლება აქვს და მეტიც ანუ კარგი მიმართულება აი მაგას საქართველოში კარგი ის არის რომ ამ ეტაპზე თვითონ უნივერსიტეტებმაც აუღეს ალყვა ამას და უკვე საუნივერსიტეტო უმრავლესობა სპეციალისტი რომელიც ჩვენთან მუშაობს უკვე საუნივერსიტეტო სწავლებას გადის ხო მაგალითად ფსიქოლოგები, ოკუპაციური თერაპევტები, სოციმუშაკები, ხო? მეტყველების თერაპევტებზე ხა აი მაგალითად ადრეული დაიწყება ხა ნენელა ერთ-ერთ უნივერსიტეტში რაც არის მნიშვნელოვანი. კი, იმიტომ რომ ამობთ რომ ეს კვალიფიკაცია გადამწყვეტია როცა ბავშვებთან მუშაობ. იმიტომ რომ ყველაზე ბოლოს გინდა რომ არაკვალიფიცირებულმა კადრმა რამე ისეთ შეცდომები დაუშვას რომ მდგომარეობა რომელშიც ისედაც არა ადვილ მდგომარეობაში ადამიანი კიდევ უფრო გაურთულდეს, ხო? ამასე რომ კადრები, კი, გარდა ამის, აი მაგას ვამბობთ, რომ აი ესე რომ შევადაროთ რა, მაგალითად 2002-2003-ში ჩვენ ვამბობთ, რომ აი იქ სადღაც დღის ცენტრი იყო, წავედით, ნახეთ რა კარგი იყო, ხო? ძირითადად გულისხმობთ ევროპას ან ამერიკას, ხო? ეხლა ვამბობთ, რომ ჩვენ გვაქვს დღის ცენტრები, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია რომ მოვიდეს. ეგრეთ ჩვენ ეგ პროგრამაც გვაქვს, ჩვენ გვჯერა ღია კარის სისტემის და ვამბობთ, რომ ნებისმიერი ფსიქოლოგი იქნება, სპეცმასწავლებელი იქნება, თუ მოკლედ ნებისმიერი პროფესიონალი სტუდენტი, რომელიც აპირებს რომ რაღაც პროფესიას გაყვეს, რომელიც თემასთან არის დაკავშირებული, შეიძლება რომ ჩვენთან მოვიდეს და ჩვენთან გაიაროს პრაქტიკა. მე ამითი მეხმარება, იმიტომ რომ დამატებითი ჩემთვის რესურსია და მე კიდე მას ვაძლევ. ისიც კარგი რა თქმა უნდა. ორხრივ სასარგებლო. დიდი მადლობა. ქალბატონ ირინას და ბატონ გიორგის შეგახსენებ ჩვენს ძირფასურ რადიოს მსმენელებო. ქალბატონ ირინა ინასარიძე გახლავთ ასოციაცია ანიკას დამფუძვბენელი და ხელმძღვანელი, გიორგი დემეტრაშვილი კი არასამთავრობო ორგანიზაცია პირველი ნაბიჯის დღის ცენტრის ხელმძღვანელი. მადლობა თქვენ და ახლა გადავინახოთ ოფიციალური სტრუქტურებისკენ, როგორც გითხარით ჩვენს ძირფასურ რადიოს მსმენელებო. ქალბატონი მაგული შაღაშვილი წარმოადგენს გაეროს ბავშვთა ფონდს და იქ დაკავებული აქვს მას კონსულტანტის პოზიცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე საკითხებში და ქალბატონი მაია ბუჩუკური სოციალური მომსახურების სააგენტოს სოციალური პროგრამების სამმართველოს უფროსია. რასაკვირველია ყურადღებით ისმენდით თქვენს ჩვენო ძვირფასო სტუმრებო თქვენ მოგმართავთ ქალბატონო მაია და ქალბატონო მაგული რასაც არასამთავრობო წარმომადგენლები საუბრობდნენ ქალბატონი ირინა და ბატონი გიორგი და ისედაც ეს ინფორმაცია რომ თქვენთვის ცნობილია და ამ საკითხებში ხართ ჩართული ნათელია და გასაგებია და ახლა თქვენთან უნდა გადმოვიდეთ ასე ვთქვათ და რასაკეთებს გაეროს ბავშვთა ფონდი და რასაკეთებს სახელმწიფო. ვინ დაიწყებს საუბარს? ქალბატონი მაია ბუჩუკური. სიამოვნებით მოგესალმებით, მადლობა ამ თემით დაინტერესებისათვის. აქ მოწვეული ადამიანები უკვე მრავალი წელი არის მუშაობენ ამ სფეროში, არიან თავისი საქმის სპეციალისტები, პროფესიონალები, ჩვენ დიდი ხანი არის ვიცნობთ ერთმანეს და რომ დავждეთ ალბათ 1 საათი კი არა, 1 კვირა და 1 თვე არ გვეყოფა იმ თემებზე სასაუბროდ, სამსჯელოდ, რაც გვაწუხებს რისი შეცვლაც საჭირო არის, რა პრობლემებიც არის და რა მიღწევებიც არის. სოციალური რეაბილიტაციის და ბავშვთა ზრუნვის სახელმწიფო პროგრამა, რაც არის სახელმწიფო პროგრამა და ძირითადი დონორი, დღეს ვსაუბრობ ჩვენ დღის ცენტრების საკითხზე, თავის თავში აერთიანებს სხვადასხვა მიმართულებას. 20-მდე სხვადასხვა პროგრამა არის, მათ შორის არის ერთ-ერთი დღის ცენტრი, დღის ცენტრების ქვეპროგრამა და ამ დღის ცენტრების ქვეპროგრამის ბიუჯეტი არის 3.600.000 ლარი. ერთი შეხედვით ეს პატარა ქვეყნის მასშტაბით. ქვეყნის მასშტაბით 35 ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულში ასამდე დღის ცენტრი ფუნქციონირებს. ერთი შეხედვით ბიუჯეტი თითქოს არ არის პატარა ციფრი, თუმცა იმ ბენეფიციარების რაოდენობაზე გადამრავლებით, იმ სერვისებზე გადამრავლებით, იმ სერვის პროვაიდერებზე გადანაწილებით, ასე ვთქვათ, ფაქტიურად ის მაინც რჩება დეფიციტური, ვინაიდან არის კვლავ მომლოდინეთა რიგები, არის კვლავ სურვილი იმისა, რომ იყოს ერთი დღის მომსახურება განფასებული უფრო მეტი თანხით
და არის კიდევ რაც ბატონმა გიორგი ბრძანა გამოსავლენი ყავს კიდევ გამოსავლენი ბენეფიციარები კი ხო მე ვეთანხმები გიორგის თქვენს ირინასაც რომ ნამდვილად არიან ალბათ ადამიანები რომლებიც არ მოსულან ჯერ არც სახელმწიფომდე არც სოციალური მომსახურების სააგენტოს თავის რაიონულ განყოფილებებამდე და არ დაუწერიათ განცხადება თუმცა სწორედ და ძალიან კარგად აღნიშნა ირინამ და ყველასთან ხვდებით რა თქმა უნდა ამაზე რომ დღის ცენტრი არ არის გამოსავალი დღის ცენტრი არის მხოლოდ დამხმარე სერვისი აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული საგანმანათლებლო დაწესებულებები ეს იქნება სკოლამდელი განათლება სასკოლო თუ უმაღლესი განათლება ასევე სხვა სერვისები არ შეიძლება დღის ცენტრმა თავის თავში მოიცვას და გააერთიანოს ყველა ის სერვისი რომელიც კი ბავშვს ჭირდება თუმცა ამ ეტაპზე რახან არ არის სერვისების აი ესეთი დიდი რაოდენობა სხვადასხვა მიმართულების თითქოს რაღაცნაირად დღის ცენტრი თვითონ ორგანიზაცია ცდილობს რომ მასთან მისულ ბენეფიციარს დაეხმაროს ჩაუტაროს ის მომსახურება რაც სახელმწიფო პროგრამით ეკუთვნის პლუს ამას დაეხმაროს ადვოკატირებაში სხვადასხვა ორგანიზაციებთან კიდევ ურთიერთობების დამყარებაში დამატებით თანხების მოძებაში მოკლედ ძალიან ბევრი ძალიან დიდი ჯაჭვი არის ამაზე აგებული და ყოველთვის ვცდილობთ ჩვენ სოციალური მომსახურების სააგენტო სამინისტრო ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტრო არასამთავრობო ორგანიზაციებთან საერთაშორისო ორგანიზაციებთან შესაბამის ექსპერტებთან თანამშრომლობას რომ ერთობლივად თანამშრომლობით იყოს ეს საკითხები გადაწყვეტილი და ჩვენ ყოველთვის ვისმენთ მათ სიტყვას, ვუზიარებთ ჩვენს პრობლემებს ასე ვთქვათ და ვსურს რომ ერთად გადავჭრათ ეს საკითხები. დღის ცენტრებში არის 4 მიმართულება, დღის ცენტრია სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში, არის 4 სხვადასხვა კატეგორიის დღის ცენტრი. ეს არის მიტოვების რისკის ქვეშ მყოფი ბავშვებისათვის, არაშეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის, არის 6-დან 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის, 18 წელს ზევით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის და რაც გიორგი თქვა, ეს არის განსაკუთრებით მძიმე და ღრმა შეფერხების მქონე ბავშვებისთვის 6-დან 18 წლამდე დღის ცენტრი. აქ სახელმწიფოს აქვს თავისი გარკვეული კრიტერიუმები, რა კატეგორიის ადამიანის მიღება შეუძლია. Თქვათ სიტყვაზე იგივე მძიმე და ღრმა განვითარების შეფერხების მქონე ბავშვთა დღის ცენტრში ამ წუთას არ არის მომლოდინეთა რიგი, ანუ როგორც კი შემოდის განცხადება, მაშინვე კმაყოფილდება და მას ეძლევა ვაუჩერი. მას აუცილებლად უნდა კონდეს ის დოკუმენტაცია, რაც არის სახელმწიფო პროგრამით გაწერილი, ეს არის ფორმა 50-ში ჩანაწერი, რომ ბავშვს აქვს მძიმე და ღრმა განვითარების შეფერხება. სიტყვაზე იგივე ბინაზე მოვლა თქვა გიორგიმ, ესეც არის ამ სოციალური სერვისების ერთ-ერთი აუცილებელი დამატება და იქაც აუცილებლად უნდა იყოს დოკუმენტაცია წარმოდგენილი განყოფილებაში ან სერვის პროვაიდერთან რა კატეგორიის ბავშვი არის ეს, აქაც უნდა იყოს მძიმე და ღრმა განვითარების შეფერხება და უნდა იყოს ასევე მოკვლეული, რომ ამ ბავშვს არ შეუძლია დღის ცენტრით მომსახურება ან საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩართვა. ანუ სხვადასხვა ეს საჭიროება აუცილებლად ბინაზე მომსახურება. ადრეულ განვითარებაშიც არ შეიძლება ისე წარმოვიდგინოთ, რომ ყველა ბავშვი შეიძლება იყოს, ანუ მშობლის მიერ შეფასებული ბავშვი და მშობლის მიერ გამოტანილი დასკვნა, რომ ამ ბავშვს ესაჭიროება ადრეულ განვითარებაში ჩართვა, არ არის საფუძველი იმისა, რომ ჩაერთოს და სახელმწიფო ფული გადაიხადოს. იქაც არის გარკვეული ჩამონათვალი დიაგნოზების, რომელიც უნდა იყოს ბავშვის ჯანმრთელობის ცნობაში, რომ მოხდეს ამ ერთი წამით გაწყვეტილი ბატონმა მსმენელი გველოდება, სიკითხვა მოვისმინოთ და შემდეგ გააგრძელოთ საუბარი. გისმენთ, ჰალო? ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობა. გაგიმარჯოთ. ნამდვილად სერიოზული თემაა და ერთხელ ყოფილა ამაზე საუბარი. მაგრამ რჩება შთაბეჭდილება, რომ რატომღაც უფრო პრობლემურ თემაზე არ ხდება აქცენტის გაკეთება. გითხარით რას? ეხლა ვეკითხოთ ბატონო, მადლობა მაგ არასამთავრობოებს, რომ რაც შეუძლიათ აკეთებენ შეძლებების ფარგლებში და მაინც რაღაცა შედეგზდებენ, მაგრამ თავარი თუ საუბარია ამ ბავშვებს, რომელსაც ახლა უბრალოდ ჭირდებათ. თავარი პრობლემა მაინც დაფინანსება, რაც არ უნდა ველაპარაკოთ. აგერ უამრავი ოჯახი ვიცი ელემენტარულად დაზღვევასაც ვერ იყენებენ, რომელიც მხოლოდ დიაგნოსტიკაზე შეიძლება გამოიყენო ადამიანმა და ისიც საჭირო მხოლოდ ერთხელ. იმ დიაგნოზის გაგება არ არის ყოველ კვირა და ყოველთვის საჭირო, რომ იცოდე შემოს დაჭირს. ერთხელ დიაგნოზი დაგისვამენ და მე მკურნალობა საჭირო, რომელიც აფინანსებ არანაირად და
იძულებულია მშობელი მე რაღაცი გამგეობიდან გამგეობამდე იქ რაღაცა დაწესებულებებში რაღაცა სხვადასხვა ჩინოვნიკებთან თავის დამცირები და რაღაცა ესე საბრალო იმითი რაღაცა ეხვეწოს რომ იქნება როგორმე 100 ლარი გაიმეტონ რომ რაღაცა პროცედურა ჩაუტაროს თავის ბავშვს და რაღაცა შედეგი დაძლოს. ერთი კვირის წინ იყო გადაცემა არ დამავიწყდება იმ ქალბატონის აღელვებული ხმა რომ წიროდა პირდაპირ რომ პენსიას იმას ბავშვის იმას რო იღებ პამპერსებში არ ყოფილის ელემენტარულად. და იქნება აი ძირითადი ეს არის ძირითადი რაც იმ ადამიანს და ოჯახში იდება რომ დღესდღეობით ახლა სოციალური მდგომარეობაც როგორ არის და კიდევ რამხელა ტვირთი აწევს ოჯახს და იმ ბავშვის სფეროზე დაყენება საჭირო სეზუ თაღებთან არის დაკავშირებული და დაფინანსებას გითხარით რამე თუ რაღაცა რეალურია და გასაგები დიდი მადლობა ნამდვილად სერიოზული თემა ქალბატონმა მაიამ უკვე გითხრა რა დაფინანსება 3 მილიონი ახსენა ეს ციფრი და თვითონვე ბრძანა ჩვენმა სტუმარმა რომ ეს არ არის საკმარისი და სათანადო მაგრამ მაინც მოდი ჩვენ სვენელს პირდაპირ ვუპასუხოთ ასე ვთქვით ქალბატონ მაია დღეს ჩვენ შევიკრიბეთ დღის ცენტრების საკითხთან დაკავშირებით. მე არ ვარ კომპეტენტური რომ ვისაუბრო ჯანდაცვის პროგრამებზე, დაზღვევის პროგრამებზე, საყოველთაო დაზღვევა იქნება თუ სხვა რომელიმე ჯანდაცვის ვერტიკალური პროგრამები. ამიტომ რაც რის კომპეტენციაც მაქვს, ასე ვთქვათ, ხო. ამ კომპეტენციის ფარგლებში დღის ცენტრებთან დაკავშირებით ეს არის თვეში ერთ ბავშვზე გადახდილი 220 ლარი ჩვეულებრივი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების დღის ცენტრში, ხოლო მძიმე ღრმა განვითარების შეფერხების მქონე ბავშვების დღის ცენტრში ეს არის 378 ლარი თვის განმავლობაში. და ეს ეძლევა არასამთავრობო ორგანიზაციას ერთ ბავშვზე ერთი თვის განმავლობაში. იქ არის კიდევ რაღაცა ცოტა რთული მექანიზმი, ვთქვათ ეს ბავშვები იღებენ ამ მომსახურებას იმ პერიოდის განმავლობაში, რადგან აქვს წარმოდგენილი ამ ორგანიზაციას თავისი ანგარიში, მონიტორინგი არის, კონტროლი არის, კი რა თქმა უნდა არის და თვითონ ორგანიზაციები წარმოადგენენ თავის შესრულებას, რომელსაც მშობელი ადასტურებს ხელმოწერით. და ფაქტიურად ეს 220 ლარი თუ ძალიან არ გააცდინა ბავშვმა სიტყვაზე ნახევარი თვე მაინც თუ იარა ეძლევა ამ ორგანიზაციას არასამთავრობოზეც არ მინდა ლაპარაკი ორგანიზაციას რომელიც არის ამ სერვისის მომწოდებელი ეს შეიძლება იყოს არასამთავრობო არაკომერციული შეიძლება იყოს შპს ან სხვა რომელიმე იურიდიული პირი ეს ორგანიზაციები რეგისტრირდებიან სამინისტროში წარადგენენ თავის მონაცემებს ფართის მიხედვით თანამშრომლები მათი კვალიფიკაციის მიხედვით სამინისტრო არეგისტრირებს და შემდეგ შეუძლიათ მათ ვაუჩერის მიღება. თუმცა არის ასევე გარკვეული ჩამონათვალი სახელმწიფო პროგრამაში, რომელ ადმინისტრაციულ ტერიტორიულ ერთეულებში შეიძლება იყოს, თუმცა სააგენტოს გადაწყვეტილებით, შეფასებით და ორგანიზაციის მოთხოვნით შესაძლებელი არის დამატებული იყოს სიტყვაზე ყაზბეგში არ არის თქვათ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა დღის ცენტრი. თუ არის იქ რომელიმე ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია ამ სერვისის მიწოდება, გაითვლის ფინანსურად თავის შესაძლებლობებს, ადამიანურ რესურსებს შეხედავს, შეუძლია მიმართოს სამინისტროს და მოხდება ამ ყაზბეგის მუნიციპალიტეტში დღის ცენტრის დარეგისტრირება, ასე ვთქვათ. გასაგები, მადლობა ქალბატონ მაია, ქალბატონ მაგული შაღაშვილს გადავწყვეტ. სიტყვა როგორც გითხარით, გაეროს ბავშვთა ფონდს წარმოადგენს ქალბატონი მაგული და გითხარით როგორ არის ბავშვთა ფონდი ჩართული ამ პროცესში, ქალბატონ მაგული. მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო თემის წამოწევისთვის. ვიცი რომ თქვენმა რადიომ რამდენჯერმე გააშუქა და იმედი გვაქვს რომ კვლავ გააშუქებს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი საკითხია თავისთავად. გაეროს ორი კონვენცია აქვს რატიფიცირებული საქართველოს მთავრობას, ბავშვის უფლებათა კონვენცია და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების კონვენცია. ორივე კონვენცია გვეუბნება იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები იგივე უფლებით უნდა სარგებლობდნენ და იგივე იგივე რესურსებზე შესაძლებლობებზე უნდა მიუწვდებოდეთ ხელი, რაც აქვთ მათ თანატოლებს. ეს სახელმწიფოს უქმნის გარკვეულ ვალდებულებებს, რა თქმა უნდა, და დღის ცენტრი, სანამ დღის ცენტრის თემაზე გადავინაცვლებთ, მცირედით გავაკეთებ იმას, რომ ჩვენი წარსული განსაზღვრავს იმას, როგორია ჩვენი დამოკიდებულება საზოგადოების, სახელმწიფოს მხრიდან, რატომ განვითარდა სოციალური მომსახურებები მოგვიანებით. იმიტომ რომ თვითონ
თვითონ სახელმწიფო ყოველთვის შეზღუდულ შესაძლებლობას განიხილავდა და ეხლაც განიხილავს. კარგია რომ პირველი ნაბიჯები იდგმება დაუშვათ ცვლილებებთან დაკავშირებით, მაგრამ ჯერჯერობით გვაქვს შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის განსაზღვრის ისე სამედიცინო მოდელი, ანუ ბავშვს დაესმის დიაგნოზი და აქედან გამომდინარე ბავშვი და მშობელი, ანუ ამ დიაგნოზის ფარგლებში არიან განსაკუთრებით ადრეული ასაკის ფარგლებში. ამიტომ მშობლები ყოველთვის ახლა ბატონმა წამოწია ხომ საკითხი, ჯანმრთელობის საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ შემდგომ მშობელი ხვდება იმას, რომ ბავშვს ესაჭიროება სხვა მომსახურება, ხომ? მაგრამ რომ იყოს შეფასების სისტემა ისეთი, რომ დიაგნოზთან ერთად წამოიწევა ესეთი საკითხები თუ ბავშვის განვითარებისთვის კიდევ რა სერვისებია საჭირო, ადრეულ ასაკში კოლეგებმა აქ ისაუბრეს ადრეული განვითარების პროგრამაზე. ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა და კარგია რომ სახელმწიფოც ხედავს სწორედ ამ პროგრამის დანიშნულებას და მნიშვნელოვანია რომ ეს რესურსი, ეს მომსახურება განვითარდეს საქართველოს ყველა რეგიონში. აქ სპეციალისტებზე ვისაუბრეთ. ფინანსები თავისთავად არის პრობლემა სახელმწიფოს მხრიდან, თუმცა მნიშვნელოვანი არის რომ ადგილობრივი თვითმმართველობები ჩაერთნენ ამ საკითხში, განვითარდეს სერვისი და სპეციალისტები. დღეს ვისაუბრეთ ოკუპაციური თერაპევტები ყავს, ამზადებენ უნივერსიტეტში, მაგრამ რეგიონებში ისევ ძალიან დიდი დეფიციტია თუნდაც კარგად მომზადებული სპეციალისტის, რომ ბავშვებმა მიიღონ ხარისხიანი მომსახურება. და რატომ არის მომსახურებები საჭირო? იმიტომ რომ გვაქვს ძირითადი პროგრამები საგანმანათლებლო, ხომ, ვიცით, საბავშვო ბაღი, სკოლა, შემდგომ პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლება და იმისთვის, რომ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვმა და ახალგაზრდამ შეძლოს განათლების სისტემაში ჩართვა, ასევე შეძლოს გარემოსთან ადაპტაცია, კომუნიკაცია, ინტერაქცია, მას ესაჭიროება ეს დამატებითი მომსახურებები და რა თქმა უნდა, აქ თავის როლს შეზღუდული შესაძლებლობაც თამაშობს, როდესაც უფრო მძიმე ფორმა არის შეზღუდული შესაძლებლობის, არუცა უფრო დაგვიანებული არის. ჩარევა, ხო? დღის ცენტრები რატომ არის უფრო მრავლად? იმიტომ რომ ადრეულ ასაკში ასე თუ ისე ბავშვი და ოჯახი უმკლავდება სირთულეებს, მაგრამ შემდგომში უფრო მეტი სირთულის წინაშე დგება ბავშვის ოჯახიც და ყველა ერთად ეძებდა. ესე ამიტომ გაკეთდა ფაქტიურად ყველა დღის ცენტრი ძირითადად მშობლების ინიციატივით და ეს ძალიან წინ გადადგმული რომ არა მშობლები შეიძლება სახელმწიფოს პასუხი ასე პოლიტიკის და პროგრამების კუთხით კიდევ უფრო დაგვიანებული ყოფილიყო. ეს ძალიან კარგი თანამშრომლობა არის ახლა დაუშვათ ის რომ სახელმწიფო აიღო ეს ვალდებულება, არასამთავრობო ორგანიზაციები თავისი გამოცდილებით ეხმარებიან სახელმწიფოს რომ ეს მომსახურება იქნება ადრეული ჩარევის პროგრამა, დღის ცენტრის პროგრამა შინმოვლა ხო, რომ მიეწოდოთ მშობლებს დროულად და ასევე ახლა დაფინანსებაზე იყო არის გარკვეული ინიციატივები თვითონ ბიზნეს სექტორიდანაც რომ მათ სურს თანამშრომლობა სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში მომსახურების მიმწოდებელ ორგანიზაციებთან, ანუ კარგად უნდა შეიკრას ეს რგოლი, მაგრამ რა თქმა უნდა, აქ არ უნდა დავივიწყოთ ხარისხიც, სახელმწიფოს აქვს სტანდარტები განსაზღვრული, დღის ცენტრის სტანდარტები, კარგი იქნება თუ დაუშვათ ეს სტანდარტები კიდევ ერთხელ გადაისინჯება და დღევანდელ რეალობას როგორ არეგულირებს ხარისხს, როგორ განსაზღვრავს და დაფინანსება როგორ ებმის აი ამ ყველაფერს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციამ რომელმაც აიღო ეს პასუხისმგებლობა, ბოლომდე მიიყვანოს და არიზრუნოს ყოველდღე იმაზე, რომ საიდან მოვიტანო დაუშვათ საწვავის ფული, საკვები ან ზამთარში რომ ძალიან მაღალია გადასახადი, როგორ დავფარო ეს. ამიტომ თუ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო მეტად დაიხვეწება ბავშვების საკეთილდღეოდ, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ხა გაეროს ბავშვთა ფონდი ყოველთვის ძალიან ბევრი საინტერესო გითხრათ, მაგრამ ბავშვთა ფონდი რა საკითხი. კი ბატონო, აი გადავედი ამ საკითხზე, ზუსტად გაეროს ბავშვთა ფონდი აქტიურად იყო ჩართული სწორედ სახელმწიფოსთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის კუთხით, რომ შეიქმნა დღის ცენტრი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვების და დასრულების სტანდარტი, სახელმწიფო სტანდარტი, თვითონ დღის ცენტრების სტანდარტის შექმნაში იყო ჩართული. ჩვენ ამჟამად ასევე, როდესაც ბავშვების რეფორმა მიმდინარეობდა საქართველოში, გაეროს ბავშვთა ფონდმა ხელი შეუწყო ადრეული ჩარევის პროგრამის განვითარებას თბილისში, ქუთაისში, ბათუმში. ანუ ეს მხარდამჭერი ინიციატივები ყოველთვის ჰქონდა და ეხლაც თანამშრომლობს სახელმწიფოსთან გაეროს ბავშვთა ფონდი
იმ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის მცირე ზომის მომსახურების განვითარების კუთხით, რათა დაიხუროს ორი არსებული დიდი ინსტიტუცია, რომელიც არის ჩულბავშვთა თბილისის ჩულბავშვთა სახლი და კოჯრის ბავშვთა სახლი, ანუ იმ ბავშვებზე გვაქვს საუბარი, რომელთაც არ ყავთ ამ ეტაპზე, ანუ მიტოვებული იქნა მშობლების მიერ, მზრუნველობა მოკლებული ბავშვები არიან და ჩვენ სახელმწიფოსთან და პარტნიორებთან ერთად უკვე მოკლედ გავხსენთ პირველი ესეთი მომსახურება გაეროს ბავშვთა ფონდი მიეხმარა სახელმწიფოს, რომ დაიფუძნებინა ესეთი მომსახურება, დიდი იმედი გვაქვს, რომ დიდი ინსტიტუციები აღარ იქნება. დიდი იქნება განსხვავებული კონტროლი. უკვე არის განსხვავებული, ეს არის 7 ბავშვისთვის გაკეთებული მცირე საოჯახო ტიპის მოდელი გახლავთ, სადაც ეს მომსახურება სხვათა შორის სახელმწიფოს მხრიდანაც ძალიან კარგად არის მხარდაჭერილი, გამართული არის იმ მხრივ, რომ ფინანსური მხარდაჭერა, ანუ ფინანსური ვალდებულება სახელმწიფოს მხრიდან ბოლომდე არის აღებული და ბავშვები იღებენ სხვადასხვა სპეციალისტის მომსახურებას თვითონ მომსახურების ფარგლებში, ასევე მზრუნველების რაოდენობა საკმაოდ მაღალია ინსტიტუციებთან შედარებით და ასევე დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს ბავშვები არ იქნებიან ჩაკეტილი, თუნდაც ამ მცირე საოჯახო ტიპის დაწესებულებაში და მათ ექნება საშუალება, რომ საზოგადოებაში უფრო მეტად ჩართულები იყვნენ, მიუხედავად იმის, საზოგადოებრივ ცხოვრებაში მიუხედავად იმის, რომ ჩვენ საუბრობთ ძალიან მძიმე და მრავლობითი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებზე, რომელთაც საკმაოდ ესეთი კომპლექსური საჭიროებები აქვს. ასევე სახელმწიფოსთან ერთად მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც გვაქვს, ეს არის სწორედ შეზღუდული შესაძლებლობის შეფასების და სტატუსის განსაზღვრის სამედიცინო მოდელის ჩანაცვლება სოციალური მოდელით, რომელიც, რაზეც ვისაუბრებ, გულისხმობს იმას, რომ დიაგნოზთან ერთად აუცილებლად შეფასდეს ბავშვის თუ დასრული პირის ფუნქციური უნარები. ფუნქციური უნარი რას ნიშნავს, რასაც გიორგი მოსესწავლა. კი, აი ზუსტად. თვითმოვლა ხომ ყოველდღიური ცხოვრებისთვის საჭირო უნარები, კომუნიკაცია, ახალ გარემოში ადაპტაცია, რომ ეს ყველაფერი განისაზღვროს პროგრამები მოერგოს ამას და ასევე ბავშვებმა შეძლონ არსებულ საგანმანათლებლო დაწესებულებებში რეალურად ჩართვა და შემდგომში რა თქმა უნდა უკვე იქნება ეს მხარდაჭერილი დასაქმება თუ დამოუკიდებელი დასაქმება, სწორედ აი ამის უზრუნველყოფა მოხდეს. ესეთი ცოტა გლობალური ის არის მიზანი გახლავთ, მაგრამ საკმაოდ ესე უნდა აეწყოს სახელმწიფო პროგრამა, რომ თუ დამატებითი მომსახურებაა საჭირო, რა ტიპის არის ეს მომსახურება, როგორ არის მხარდაჭერილი, იმისთვის რომ მხოლოდ არ განიხილებოდეს ადამიანი რომელიმე პროგრამის ბენეფიციარად, არამედ პროგრამები იყოს მის ცხოვრებას მორგებული. დიდი მადლობა, გალბატონ მაგული და ისევ გალბატონ ისევ გაეროს ფონდთან მაგულის გამორჩა და მინდა მადლიერებით თქვა, ასე ვთქვათ, არა მხოლოდ სერვისების განვითარებაში, ადმინისტრაციულ ნაწილშიც გაეროს ფონდი გვეხმარება სოციალური მომსახურების აგენტოს, რომ შევქმნათ კომპიუტერული პროგრამა, სადაც ყველა ბავშვის შესახებ ინფორმაცია ასახული იქნება ერთიან კომპიუტერულ ბაზაში და მას დაინახავს სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაცია, მაშინვე როგორც კი ანუ ბავშვის ისტორია დაინახავს სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაცია, მაშინვე როგორც კი ბავშვი მასთან მივა. ეს არის არა მხოლოდ დღის ცენტრების, ეს არის ადრეული განვითარების, ეს არის ბავშვთა რეაბილიტაციის პროგრამაში, ეს არის მცირე საოჯახო ტიპის სახლებში, ეს არის სათემო ორგანიზაციებში, ანუ ყველა პროგრამა, ეს არის მიუსაფარ ბავშვთა თავშესაფრები, ანუ ყველა პროგრამა, რაც კი არის სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, იქნება ერთიანად კომპიუტერულად დანახული ბავშვის ისტორია, მისი ოჯახის მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ის ინფორმაცია, რაც აუცილებელი არის სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაციისათვის და ბავშვი, რომელიც გადავა ერთი პროვაიდერიდან მეორე პროვაიდერთან, ისტორია მაშინვე იქნება თვალნათელი მეორე პროვაიდერისთვისაც, ანუ ეს იქნება რაღაცა უფრო ძალიან მოსახერხებელი ადმინისტრირებისთვისაც, პროვაიდერისთვისაც და ბავშვისთვისაც. მადლობა, გალბატონ მაია, თქვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელს, სამინისტროს წარმომადგენელს, ალბათ გადაცემის მონაწილეთა მხრიდან და ჩვენი მსმენელების მხრიდან და ჩვენი შემოქმედებითი ჯგუფის მხრიდანაც სურვილი გვინდა გამოუთქვა ყველა სახელით, რომ გაიზარდოს უფრო მეტად დაფინანსება. ამ ყველა მიმართულებით, იმიტომ რომ მართლა არის ამის საჭირო
საჭიროება და თანდათან როგორც ხედავთ გიორგიც საუბრობდა ამის თაობაზე, ქალბატონი ირინაც და თანდათან უფრო ცნობადი გახდება ეს და ალბათ მოთხოვნილებას გაიზრდება. რა თქმა უნდა. თანხების გაზრდა საჭიროა და ასევე ქალბატონმა მაგულიმ რომ ახსენა თვითმმართველობის ჩართვა უფრო აქტიურად. ეხლა თვითმმართველობის არჩევნებია და უკვე ყველა მსმენელს მიმართავ ამ მიმართულებით გაააქტიურეთ ის ადამიანები, რომლებიც უნდა აირჩიოთ და რომლებიც უნდა იყვნენ მზად ამისათვის, რომ ამ კატეგორიის ახალგაზრდებს, ბავშვებს განსაკუთრებული სერვისები შესთავაზონ. მადლობა ყველ ჩვენ სტუმრებს, მადლობა ჩვენ მსმენელებს ყურადღებისთვის. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენ ძვირფასო რადიო მსმენელებო, ირინა ინასარიძე, ასოციაცია ანიკას დამფუძვბენელი და ხელმძღვანელი, გიორგი დემეტრაშვილი, არასამთავრობო ორგანიზაცია პირველი ნაბიჯის დღის ცენტრის ხელმძღვანელი, ქალბატონი მაგული, შაღაშვილი, გაეროს ბავშვთა ფონდის კონსულტანტი და ქალბატონი მაია ბუჩიკური, სოციალური მომსახურების სააგენტოს სოციალური პროგრამების სამმართველოს უფროსი იყვნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები. ყველას დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს და ჩვენს მსმენელებსაც ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გაცემაზე მუშაობდით ნათი არველაძე, ლელა ვაშაკიძე, იაჭელიძე და გიორგი ჩოკოშვილი. ღია სტუდია გაიღება ხვალ უკვე თქვენთვის ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო და ხვალ კვლავ წინა საარჩევნო ღია სტუდია იქნება ეთერში. ასე რომ ხვალამდე. სტუდია